გამარჯობა, მეგობრებო, დღეს ვარ სომხეთის დედაქალაქ ერევანში და ვნახოთ აქ ამ ქალაქში და ამ ქვეყანაში სად რა ვისკი შეიძლება გავსინჯოთ და შევიზიმოთ. Ცოტა უცნაური ქალაქია ერევანი, ვისკების მაღაზიების მხრივ, იმიტომ რომ ორი მაღაზია ვნახე და ძალიან დაბალი რაოდენობით არის ვისკი, არის სტანდარტული ლაფროიდი, რაც ჩვენთან ასიყიდება, არის აბერლო, არის ბრუხლადის ერთი ორგოთლი იყო და მეტი არაფერი, მაგრამ სამაგიეროდ თუ შეხვალთ აი ნიკორას და ორინაბიშის სტილის აქაურ მაღაზიებში იყიდება მაკალანი ლუმინა ტერა, იყიდება კონიაკი რიჩარდ ჰენესი რამდენიმე ათასიანი, იყიდება 18 წლიანი აბერლო იყო და ასე შემდეგ. ძალიან ისეთი იშვიათი საკოლექციო ფოთლები არის, კიდევ ძველი გამოშვების, მოკლედ ძალიან უცნაურია, რომ ჩვეულებრივ ორნაბიჩში იყიდება ესეთი ძვირფასი ფოთლები და ვისკის მაღაზიებში ძალიან სტანდარტული ფოთლებია, არაფერი განსაკუთრებული. უკვე ახლა დავივლი ამ მაღაზიებს და გაჩვენებთ სად რა და როგორ იყიდება. ყველაზე დიდი ალკოჰოლის მაღაზია მთელ ერევანში, რაც ვიტოვნე, შევედი შიგნით, ჰაუსკვია, სამას ვძავთ რომოს. შევედი მოკლედ შიგნით, რაღაცა პატარა სუვენირის სასმელი შევიძინე, თუმცა ახლა გაჩვენებთ შიგნით რა ხდება და რეალურად ყველაზე დიდ მაღაზიაში, ალკოჰოლის ყველაზე დიდ მაღაზიაში რა დონის არშევანი არის ვისკიში. ნახოთ ერთად შიგნით. ეს არის პატარა ევროპული ქუჩა ქალაქის ცენტრში, რომელიც მე ძალიან მომეწონა. ესეთი პატარ-პატარა ბარებია, ეს არის გვინის ბარი მაგალითად. საქმე იმაშია, რომ აბსოლუტურად ყველა ბარში, მათ შორის ყავის დასალევად თუ შედიხართ პატარა ყავის ბარში, დილას, იქაც კი ხვდებათ უზარმაზარი არჩევანი ვისკის, 18 წლიანი მაკალანი ვნახე, ჰიბიკი ვნახე, მაკალანის ედიშენ ნამბერ 1 ვნახე, რომელიც მართალია ძალიან ძვირიღი და ერთი პორცია $100, მაგრამ ნუ სასიამოვნოა, იშოვება ეს რაღაცები. ანუ ნებისმიერ ბარში საცალო შეხვიდეთ, არ აქვს მნიშვნელობა რაზე შეხვდეთ, ასე ეროვნულ სომხურ საჭმელებზეც კი რომ შეხვიდეთ, 18 წლიანი ძალიან ფართო არჩევანი, 18 წლიანი ვისკის არის ყველგან აბსოლუტურად და ძალიან კარგი და მაგარია. აი ესეთი ვისკის მაღაზია, უბრალოდ გვინის მაღაზია აღმოვაჩინე კიდე შემთხვევით. საკმაოდ კარგი. ძირითადად ნუ არარატი და ღვინო იყიდება, მაგრამ ვისკებიც არის და ახლა გაჩვენებთ შიგნით რა ვისკებია.
ახლა რა ვისარგებლეთ მომენტით თუ სიტუაციით, რა ხან ვართ სომხეთში, ტრადვისკის თემა არ იქნება ეს, მაგრამ ვართ ღვინოსთან დაკავშირებულ ძალიან მნიშვნელოვან ადგილას, ეს არის სოფლიოში უძველესი მარანი. ჩვენთან ერთად არის, ხო, სანამ გაგასნობთ, ვინც არის ჩვენთან ერთად, აგერ აქ ბილეთებით შევედით. Cave Arena 1, ესე ქვია ამ ადგილს, ფასიანი არის აქ შესვლა, არის გამოქვეყნებული. ჩვენთან ერთად არის საქართველოს დამსახურებული სომელიე რეზო მესხია, როგორც ყოველთვის მოგზაურობების დროს, რომელიც ხლა ჩვენი გიდი იქნება აქ და მოგვიღება ყველაფერს ამ ადგილთან დაკავშირებით. თან წავიდეთ ჩვენ შევიდეთ. სალამი ყველაფერს. ესე გიგოთ რომ ვარ დახოლოდ სომხეთის სამხრეთის ტერიტორიაზე, აუ რუკარეთ რა ჩვენ. დახოლოდ ისეთი ხეობა არის ფოთლის და ეს ადგილი მთაცოკლი რომ აი ეს მარანი, სოფლის უძველესი მარანია და დაახლოებით 6200 წელი თარიღდება. სადაც დაახლოებით ტექნოლოგიათ არიცხა ჭურჭლები, ის ფევრის ჭურჭელი გამოიყენებოდა აქაც ამ მარანში. და ნუ კიდე შეგახუნოთ ალკოჰოლს არ ეხება, მაგრამ ეს ტერიტორია მთაცოკლი რომ რამდენიმე წლის წინ დაახლოებით იგივე ასაკის ორცები მოკეთ უძველესი სანდალი აღმოაჩინეს, რომელიც ფაქტურად სრულად იყო შენახული. და ძალიან საინტერესო. აი ეს ხარე მეღვინეობისთვის ძალიან საინტერესო არის და ნუ ძალიან ცნობილია და ამ ხარეში ახლობახლოს ძალიან ბევრი ღვინის კომპანიაა და ძალიან ბევრი ვენახებია. მარანში შეგნით, ანუ ეს არის უძველესი გამოქვაბული, ასე ვთქვათ, ძალიან ღრმა და შეგნით ტემპერატურა ძალიან გრილია, რაც რა თქმა უნდა კარგი იქნებოდა ღვინის შესანახავად. აი ეს არის თიხის ჭურჭლები, ქვევრები, რა თქმა უნდა ხა ჩვენი ქვევრისგან ცოტათი განსხვავდება დიზაინში და სტილშიც, ну, მაგრამ ეს პრინციპი ერთია. ქვევრში თიხის ჭურჭელში ხდებოდა, მაგრამ ხა სხვა სახის ჭურჭელი მაშინ არ იქნება, ფაქტობრივად ყველაფერი თიხაში ხდებოდა. გადაზიდვაც კი. და მოკეთ როგორც უკვე გითხარით, უტყვარით სხვადასხვა არქეოლოგიური და სხვადასხვა დროის, სხვადასხვა ეპოქის არქეოლოგიური დასკვნები გადასტურებს, რომ დაახლოებით 6200 წლის თარიღდება. თუმცა და ძალიან დიდი ხანი პერიოდი გამოიყენებოდა, ეს არ იყო 6200 წელს იყო და მორჩა. ან მეც ძალიან დიდი ხანი, რამდენიმე 10000 წლეული, 100 წლეული იყო ეს აქტიურად დაკრძალული და მოქმედი მარანი.